მაღალი რანგის ამერიკელი დიპლომატი ობამას ადმინისტრაციის სპეციალური წარმომადგენელი ავღანეთსა და პაკისტანში რიჩარდ ჰოლბრუკი საქართველოს ავღანურ კამპანიაში მონაწილეობისათვის მადლობას უხდის. ბრუკინგსის ინსტიტუტში გამართული დისკუსია ავღანეთსა და პაკისტანში არსებულ გამოწვევებს მიეძღვნა შეხვედრას ესწრებოდა საქართველოს ელჩი ამერიკაში ბათუ ქუთელიაც. რიჩარდ ჰოლბრუკმა ავღანეთსა და პაკისტანში ამერიკის ეროვნული ინტერესების საუბრისას ხაზი გაუსო ქართული კონტინგენტის ავღანეთში გაგზავნის მნიშვნელობას და პრეზიდენტ სააკაშვილისა და ქართველი ხალხის მიმართ განსაკუთრებული მადლიერება გამოხატა. Countries which have their own internal მინდა მადლიერების გრძნობა გამოხატო საქართველოს მიმართ. ამჟამად თბილისში წვრთნის პროცესშია ქართული ბატალიონი, რომელიც მარტში ავღანეთში გაიგზავნება და მიფიქრობ, რომ ძალიან ცოტა ადამიანი აცნობიერებს ამ ფაქტის მნიშვნელობას. რადგან 950 ჯარისკაცით საქართველოს ერთსულ მოსახლეზე გაანგარიშებით, სამხედრო ძალის ყველაზე დიდი კონტრიბუტორი იქნება. მე მინდა მადლიერების გრძნობა გამოხატო ამ ფაქტისა და პირადად პრეზიდენტ სააკაშვილის, ასევე ქართული ხალხის მიმართ. ვაპირებ ჩავიდე თბილისში და ავღანეთში გადასროლამდე პირადად მოვინახულო ქართული ჯარისკაცები. ჩვენ სათანადოდ უნდა დავაფასოთ საქართველოს ეს გადაწყვეტილება. ამ ქვეყნის ისტორია განსაკუთრებით კი უკანასკნელი წელიწადნახევრის მანძილზე საკმაოდ ექსტრაორდინალურად განვითარდა და მიუხედავად ამისა საქართველომ აიღო ვალდებულება ყოველგვარი თხოვნისა და ვაჭრობის გარეშე. ეს კი დასაფასებელია.